ბავშვებო, დღეს ვბრუნდებით Squid Game-ში მეორე და ადრე აკეთებდა. ბავშვებო, გავდივარ ეხა მეორე სიზონი რაღაცა გლიჩი იყო ძალიან დიდი და სტორიზე გლიჩი და ვთამაშობთ მეხა იმას. ვერ თამაში სად როგორც ხედავდი თამაშიდან. ძლივს მოვძრაობ. მე მოვძრაობ. მე მოვძრაობ, კაი. მე საერთოდ რაც მინდა გაკეთება. მე აქ უნდა ვიყო, უნდა ვუყურო ყველას, ნუ ცუდად იქცევა. უნდა ვუყურო. ნატივი კი იქნება. რაღაც ძალიან ბევრი მეყვა. რაღაც ბია დამფეცი. მოვკალით ბავშვებო ყველა. უბუ, სად დამემალა? კაი, ეხა იმას ვქნავთ. შემდეგი თამაში გადადიოთ. მე ასე რომ შემდეგ თამაში იქნება. მე ამ თამაშს შეიძლება მე გარეთ ვარ. არა მე შინ შეძრაც შემიძლია. ეგ რა სერიოზ. კაი. ვინც გადმოვალდა მითხარით. გადმოვალდა. შენ და შენ. გადმოვალდით. შენც და შენც გადმოვალდით. შენც გადმოვალდი, შენც. ჯერ არავინ არ გადმოვალდა. ჯერჯერობით კარგად ვართ. რატო ამდენი ცოცხალი? ერთი მოვიგე. გადადით თქვენ. რა. ეგ რაუნდი მორჩა, შემდეგი რომელი იქნება აზე არა, მაგრამ ვნახოთ როგორ წავიდეს. აა ეხა ესა. ეს მახსოვს მე რო ვთამაშობდი ძალიან ბევრჯერ მოვკვდი. რა კარგი მიზანი უნდა გქონდეს, რომ ეს ჯობი იშოვა ღერდო და თუ მას გაზ გამიხვდი, ანუ შეიძლება ისინი. შემთხვევით შენ არ გაიარებ მე. მოვიგე. მე ბავშვო ყველა მოიგეს. მოვიგეს. კიდე ავიდა ფული. მაგრამ ჩვენ არ გვაძლევენ აქ ფულს. ვინც მოიგებს იმას აძლევენ. ესე ტყუილად ვართ აქ. ფულს არ გვაძლევენ. აუ. არ მინდა მე რო აქ ვიყო. აქედან როგორ დავმიზნო? თა როგორ გაჭედილია? კაი. აი ვინც დაბლა ჩამოდება ეს აგებს. კაი მე გელოდებით. მე აქ უნდა ჩინ ჩამოვალ და ეს მალე არ ჩამოვალდება. ამდენი ვალდება. რო თამაშობდი ამდენი არ ვალდებოდა. შეიძლება ბოტები რო თამაშობენ. ბავშვებო, რთულია დამიზნება. ბოლო, ეგ არის. მოძრაობენ და ეს იყო ყველაზე რთული. მოვიგეთ. მესამე სიზონზე გადავდივართ თქვენთვის. აუ, ეხა არ წავაგო რა, გეხვეწები. დან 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 დან. ამ თამაშის აზე არა ვარ რო ამიხსნა. გაუგებარი თამაში. ამას გავატყვი. ეხლა თუ სიკეთე ვიქნებოდი, წავაგებდი. იმიტომ რომ და კაი, ბედი მაქვს რომ გადავცუ. ეს ეს 25 უნდა. ამ შემთხვევით ესე იქნება, ეხლა ესე უნდა ვყოლოთ. აქ როგორ ეგ არის? აა ესენი ჰანტერები არიან. მეთქი, ვინ არიან? ეგ არიან ბევრი.. იგერ არიან. იგერ არიან. იგერ არიან, იგერ არიან. შიმ შიმ. ის გაიქცა. წავაგე. ანუ ეხლა სიკე ვიქნები? ჰანტერი. მაშ სწრაფად უნდა ვიპოვოთ ეს ნუბები. ტაიმი. ჩემი გუნდი მშველის ახლა. ეს ძალიან ცუდია. რაღაც გაჩელე. პუ სწრაფი როგორ ჩანს რა. ეგ არის. ო წავაგეთ. მე ღადა. მოვიგე. ანუ სიკე ვიქნები? სიკე როგორც იქნა. კაი, მაპს უნდა გავყვე. მე ეგ ხმები მეზისება. სიკეთები. აქვე მიპოვია. აქვე მიპოვია. ვიცი რო აქვე მიპოვია. აქ მოვიგებ. აქ მოვიგებ, ესე ვიქნები. გამეჯბნებება. კაი, ოცდამი ნახევარი მოვიგე. დან დან. კაი. როდის ჯერ? რა მე რამდენი რაუნდი იყო? პირველ, აუ, დამავიწყდა მე საერთოდ. კიდე ეს მეზიღება. მეზიღება. ეს ხმა არასდროს არ ქონდა. გედა. ეგ არის! აქ სიმღერას უნდა მისმინო. მე ხმა ჩაწერილი მქონდა წინა ვიდეოზე და ვერ გავიგე. კიდე კაი მე არ ვარ. კაი ხა კიდე. ლა კუ ბი გედა. ეგ არის! კიდე როგორც ყოველთვის. კაი, ვიღაცეები ძალიან ცუდად გრძნობენ თავის თავს. ლა კუ ჩ ფი გე და. ეგ არის! მაგასაც ვლაპარ აუ აქ ვლაპარაკობთ. 3 და 1 დარჩა. როგორ წავაგე? ხა თავიდან თამაშობს. და კუ ჩ პი ა ს გ და ეგ არის ნასვერში, მაგრამ ეგ არის. და ბოლოში როცა ორი დარჩება ძალიან რთულია. პი ა ს გ და ეს თამაში კადრებში უნდა შეხვიდე დააწერეს. აქ სამი თუ ოთხი შევა ყველა წააგებს. პი ა ს გ და თამაშმა გაიგლიჩა და მაინც მოვიგე. თამაშმა გაიგლიჩა. ისე დიდი ბედი როგორ მაქვს? ეგ არის! სადაც წავაგეთ დავბრუნდით. ანუ ამ საქმეები სამნი წავიდნენ.. კოკოლა კოჩე ფიასო ვიკეტა. ლა ორი დარჩა. ეგ არის! ერთი დარჩა, მე გადავები. ამას წავაგე. წინა ვიდეოში კი მოვიგე, მაგრამ ეხა მე ერთი გავჯერე. ცოტა ხანი გამოვიდა თამაშიდან. დიდი მაქვს, თორე წავაგებდი, ის ძალიან ახლოს იყო. ეგ არის. მოდი მივიღო. ძმა, რამდენი თამაში ვითამაშე და ნახე რამდენი ცოტა. ეს საერთოდ თამაშები რაც ვიცი თუ ნამდვილი Squid Game-ში არსებობს. Blade Balls-მა თამაშე. ეს არის ჩემი ძმა. ეს რა თამაში მოიგდე Blade Ball-ი Squid Game. მატე ვიყო, იმიტომ მე პრო ვარ Blade Ball-ში. ლაშაბიკა ძე. კაი. იგივე თამაში. ამ თამაშში თუ გინახიათ წინა ვიდეოები, პროფესიონალი ვარ. ყოველთვის ვაკეთებ. ამიტომაც ეხლა ბოტები ყოველთვის იქით ისვრიან, ვინ ააცილებსო. გიგნო იმას თამაშობენ. აი ეგ რა ახლოა ეხა. ისინი კიდე იქით ისვრიან. ძალიან მარტივი იქნება. ნახე. ამ მაგას საერთოდ ავაცილე და იქ ვისვრი. თუ დამეხმარები? დავაცადე. შეიძლება ჩემ დას დავეხმარო ეხა. ესე რო გადავდე. ორი ჩავაგდე. ერთს ავეხმარე და მერე თვითონ როცა კაი წააგო. უკვე ეხა უნდა აღიარო. იმასთან მოგეცი, მოვიგე. ვერაფერს ვეღარ გააკეთებ, ჩემი ძმა. ვერაფერს. ანუ ვერაფერს. ხო მოვიგე, მაგასაც ვლაპარაკობ. ტენგ ტან, ტენგ ტან. და მარტივი. რით ვერ მორჩა რამ აქ გეგონება 1000 თამაშს გათამაშებენო. მე რამდენი თამაში იქნება? Glass Bridge, როგორც ყოველთვის. მე არა. თქვენ წადით. მე მეტი საქმე არა მაქვს. კაი, მოდი ხა როგორც ხედავთ. როგორც ხედავთ. გადმო, სადაც გადადი ეხა? სადღაც. და გადადი. თუ გადახვალ 1000 ლარს მოგცემ, მადლობა. უკინაღამ გადავალდი. ბედი მქონდა. ვიცოდი ეგ ვერაფერი. მოვიგე. როგორც იქ. ეხა სამი როგორ დარჩა? გეგონები, აი 20 კაცი იყო და ეხა სამი დარჩა მაგ რაუნდის გამო. როგორ? ეხა რა იქნება? პია ჩოპკეტა იქნება. ეს თამაში მეიზღება. Squid Game-ია თვითონ. თვითონ Squid Game-ია. კაი, მე ეს თამაში მეიზღება. ეს უნდა არ ყავს ბედია ყველაფერზე. მე ვხტუნავ და ისე ვარყავ.